ჩვენს მხარდაჭერი პროგრამის მიერ ესე იგი განისაზღვროს მის ამოყოფილი თანხის მიზნობრივ წარმომადგენლები ხართ ყველა უბნის და უნდა გამოთქვათ თქვენი აზრი რა არის თქვენთვის პირველი ლიგის გაკეთება და რისი დაფინანსება გსურთ. არის რაიმე წარმომადგენლები საკითხებზე რომელიც თქვენთვის იქნება სასურველი და საინტერესო. თანხა გამოყოფილი 400,200 არის თქვენი პრობლემა და რა არის თქვენთვის უფრო მეტი პირველ რიგში შესაძლებელი სამუშაოები. ყველა დაწესებული ვარ რომ რა პრობლემები აქვს. ისი დაფინანსება შეიძლება დაფინანსება აუცილებლად. რა ვიცი ზორვეთელი ვარ შავულიძეების უბნის წარმომადგენელი. ზორვეთში მოგესწრებათ არსებობს შავულიძეების უბანი. ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდში თვითონ ჩვენ კერძო თანხებით გავაკეთეთ მიკრო წყალსადენი, რომელიც ემსახურებოდა დაახლოებით 15 ოჯახს. შემდეგ მოხდა არეულება, დენის მიწოდება ძალიან შეფერხდა და ასე შემდეგ. ამასობაში ხანდაზმულობის გამო რიგი მოწყობილობები წყალსადენისა დაგვიზიანდა. დღეს სინამდვილეში შემოგჩა მხოლოდ სათაო ჭა და ასე რომ ვთქვათ ცისტერნა, საიდანაც რომელშიდაც გაჩავდებოდა აღნიშნული წყალი. დანარჩენი ახლა არის აღსადგენი, თუგი თქვენი მხარდაჭერა იქნება და გარკვეული თანხა გამოიყოფა ჩვენი ფიზიკური შრომის შემდეგ თანხა გვიჭირსოღოთ. ძალიან მადლობელი დაგჭირთ პირადად მე და ჩემი უბნის მაცხოვრებლებიც. იქვე გვერდჩით დგას ისევ ხანდაზმული მოსაცდელი ეგრეთ წოდებული, რომელიც კიდევ საჭიროებს შეკეთებას, კიდევ ვამბობთ ძალიან დაუდგებით გამოყოფილ თანხას თუ კი ამას მივახცევთ გვერდში ჩვენი ფიზიკური შრომით და თქვენზე რა თქმა უნდა მადლობელი დაგჭირთ. ასხასის მილები იყო ცენტრალური მილი, ადიოდა და მემგონია მიწისქვეშა იქნება ცენტრალური, მაგრამ გამოყოფილი თანხა, ანუ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა იქნება კიდე სხვა ფონდებიდანაც წამოვა თანხები და მაგრამ რა გაკეთდება პირველ რიგში? იმიტომ დავწინაურდი ეს და დანარჩენი ყველაფერი აღარ ბასეინი. ო, ბასეინი. ბასეინი რა მდგომარეობაში? თვითონ ჭა. აჰა. ხიდანაც გამოდის წყალი მაგრამ ძალიან ბევრი აქვს. გასაგებია. ხო არ გაქვთ თქვენ დაანგარიშებული დაახლოებით რა თანხა შეიძლება დაჭირდეს ამას ყველაფერს? ძრავი გაქვთ ის სამფაზავატორი ხო გჭირდებათ წლის დასაკაჩავებლად? კაბელი გჭირდებათ, მრიცხველი გჭირდებათ. კაბელი გჭირდებათ, მრიცხველი გჭირდებათ, რა მასალები გჭირდებათ? აქტიურად გამოგილი და ჩვენ გვაინტერესებს ახლა ეს თანხა თუ შეიძლება გამოვიყენოთ ისეთ საჭიროებაზე, რომელიც თემს ოფერშირდება. გზა, ცენტრალური თუ ეს გაკეთდება და უშუალოდ ცენტრალური გზაზე თუ მიემართება ეს თანხები, მაშინ ჩვენ პატარ-პატარა პრობლემები რაც გვაქვს, იმაზე უარს ვით. ო, თუ მაშინ აი ვიტო ვიკითხე ბატონო ბეჟავი. მაშინ უნდა გადავიდეთ ჩვენ იმ საუბნო პატარ-პატარა პრობლემებზე. მაშინ ჩვენ გვაქვს ასეთი პრობლემა. ესე იგი გამოდის რომ გზაზე არ გამოვა ეს ისა თანხის მიმართება. ცენტრალურ გზაზე არ გამოვა. ცენტრალურ გზაზე ხო მე ვიძახი ცენტრალურ გზაზე. ხო და მაშინ ახალი იყო საუბარი რომ შეიძლებოდა ამაში გამოგენება. აბუთები რომ 120 რეისი ხრეში არა. გრუნტი არის შემოტანილი და დაყრილი. არის? დაიყარა? არის. კი ბატონო. ხა მე ჩამოგითვლით იმის შესრულებულ სამუშაოებს. ხრეშით ბევრი შემოვიდა. ხო, ხრეში მიეღუნახია. შესრულებულ სამუშაოებს, რომელიც გაწერილია ერთი წამით. რომელიც გაწერილია, ნუ ზორვეთში შესრულდა და გეკითხებით თქვენ შესრულდა თუ არა, უბრალოდ თქვენგან მაინტერესებს რა. გასაგებია. ყვეტენაძეების უბანში მოსაცდელი გაკეთდა? გაკეთდა.
ნებირიძეების უბანში თავშეყრის ადგილი გაკეთდა? ნებიერიძეები სადღაც არ გაკეთა სამშობლოში ადგილი? ნუ ის გზა გაკეთებულია შემოსასვლელში, ბოგვერაძეების უბანში თავშეყრის ადგილი გაკეთდა. ცხადაძეების უბანში საყდენი კედელი რაღაც 20 მეტრიანი მე არ ვიცი რაზეა გაკეთდა. ეს ყველაფერი არის გაკეთებული, ხო? სანიაგვრია ხეებს გაკეთა 2. ისაგებია, კი ბატონო. საუბნოს გაკეთდა კიდე ხანილი იყარა. კარგით, ახლა უბან რო არ ვისაუბროთ, ეხლა გარეთ ლაპარაკობდით, რომ თითქოს აი ბაღის აღდგენა სულს უბანს. თუ შევთანხმდებით და ყველა იქნება ამაზე თანახმად, მაშინ დავიანგარიშოთ ამ 40,000-დან რა დაჭირდება, როგორ დაჭირდება იმ ბაღს და თუ რამე დარჩება. ქონდა ორი ბაღი. ერთი ბაღი უყურდური ძეიქა. ატარა ჩემი ბავშვები ახლა. ჩემი კი ისანას. გოგონეძები დაყავს წალატრეში. წალატრეში დაყავს იქ ბაღი. აქერო ბავშვი მან წალატრეში ფეხით შეიძლება გეუბნები ყურმაზა. მე დაყავს გადაღმე იქ. ჩემი დანეს 5 კილო 4 ბაღი. მიჩი პატარა ბავშვი კი წამოყვდა და მივყანი იქა. ეს მაშინ არ არის ბენზინა. მივყანი იქა. ქეუცა მივყანი ყველა აბრაღზა კიდე. ებავშვი შედუარა და გესაჭიროება ეს ბაღი და ყველა საჭირო როგორ ბაღი არა თუ მარტო ჩემზე. ყველა საჭირო. მე კიდო როგორ ზედა წამოვიდა ბატონო მე მე ამბობ ეს ბაღი თუ გამეიყოფა სიყვაზე ხერხე და სახურავი მე ატაშაგიებს ხერხე გინაღლაგებს გიტარო საიტაში ხერხეს გიტარო მაგის დახურვაზე მაგის ხეების გაკეთებაზე ერთი არ საჭმელი არ სასმელი არ არაფერი არ ზირაფერი გაკეთება ჩემი სახსები დანარჩენს ჩემი გელას მე მყავს მაგას მე 5 დღეში რომ მევიტანო ყველაფერი 5 დღეში ავა არა მარტო სახურავი ხო არის ყველაფერი საჭირო მე სახურავი და შიგადრიში გეფიქავს ყველა მამაკარ მე ვშორე მყავს თავადია სახურავი შეგერა შეამოწმებს პირველ რიგში რომ ექვემდებარება თუ არ ექვემდებარება აღდგენას კი ბატონო აუცილებლად თუ ბრძანა კომისია იტყვის რომ იქ შეუძლებელია იმის აღდგენა მაშინ აზრი არის ნემა კედელი დაზიანებულია ხო პირველ რიგში თქვენთან ერთად შეამოწმებს იმას კომისია შეხედავს დავიანგარიშოთ გავაკეთოთ სმეტა რა შეიძლება დაჯდეს ამ ბაღის გაკეთება თავიდან ბოლომდე და თუ თქვენი თანხმობა იქნება კი ბატონო გავაკეთოთ ბაღი სახურავი გერო მარტო დახურო და ჩიგნი ვერ გააკეთო აზრი არ აქვს მაშინ ხო არაფერი არ არის აგბაღი არ კიდო გოლის შემოსავლაზე რომ თამაშია და მუსიკის და დინამიკებს თუ გაუშვეს ვაგე ბავშვებსაც არა ბაღი არ არის რამეთუში მეათუში დავლეკე და გადავამოწმე არის ისევ ბაღების გაერთიანება იმად ბალანსია ეგ ბაღი გაყიდული არ არის ასე რომ თავისუფლად შეგვიძლია თუ მაგაზე მოვილაპარაკებდა თქვენი გადაწყვეტილება იქნება და ყველა ძალიან გოსაჭიროა ერთი თავისა მართ ამოწლიერი რაც ჩაანაგავდა ჩაანაგავდა ყველაფერი სირცხულია გავლა ეკანა ის ბაღი გაკეთდა სირცხულია რაც რომელიც დუხოს ობალი გიორგი ჩერება გაკეთეს ბაღი გაკეთდა ჩაუხო მე ყველა ხო ამას არ გაკეთდა ამბულატორია არის მონაგავებული რასაც ქვია. რომელი ერთი იტყვით რომ ამბულატორია არის მოწესრიგებული. ხო. აი ეს ამბულატორიის შენობაც და მე მაგ ერთი სათხოვარი ბატონო დავით. და ყოფილი ბიბლიოთეკის ოთახებიც. ორივე არის გამგეობის ბალანსი. იმ ამბულატორიის მოწესრიგების თანხა ზღაპარია რომ გამოიყოს.
და თუ იქნება იმის საშუალება, რომ ის ოთახები მოწესრიგდეს იმდენად, რომ მე გადმოვიდე იქით, ამისთვის არ იქნება დიდი თანხა საჭირო. თუ არა იციან ამათმა აქ. და ვითხოვ ამბულატორიისთვის იმ ორი ოთახის მოწესრიგებას. სახელმწიფო ბალანსია, რაიონის გამგეობის ბალანსია ისიც და ეს. იქ ისეთი სიტუაცია იმის მოწესრიგება მინიმუმ დაждდება 20,000. ბიბლიოთეკაში აღარაფერი არ არის? არაფერი არ არის, საბიბლიოთეკო ფონდი გადაეცა სკოლას. ხო, არ ვიცი, მე მითო გეუბნებით, რომ ეს არის აბსოლუტურად თქვენი გადასაწყვეტი. რა გავაკეთოთ პირველ რიგში? რა პოზიცია? ეს მაგის იმედა რაც არის, იმედა რაც ხოშიდა. ეს წერას ყველაფერი და გადაეცა იმას. მე მგონია საკაციკო დაწერა. ბა იმას. მაგის მაგის ინვენტარი გადაეცა იმას, ამბად ინვენტარი. წერი აკაც მე ვიცი, იმ კაცსაც მე ვიცი. შუაზე ჩამოდის ღერე. ამ ღერების ისეთი ამდენი შექმნა ახლა იქნება. ეს წყარო არის საერთო სარგებლობის წყარო. უნიკალური წყალი ამას საუკუნეზე მეტია, მოიხმარს მოსახლეობა არა მარტო ჩვენი მდოვარი ოჯახი, ბევრი გამლელი და ყველა. 4 მეტრი აქვს სიღრმე. არის ცვით აი აგური და ისინი რეცხვიდანები და გაედინება ხა წყალი და ვეღარ იგებს წყალს. და იქ გაზის მანქანა ვეღარ ისეთი ტალახი. ამას ჭირდება ჩვენ გუშინ და გუშინ წინ დავიარაშეთ 10 მანქანა ხრეში, 1 მანქანა შებენი და შესაბამისი ცემენტი. დაახლოებით ასე 20 პაჭკა ცემენტი. რომ გაკეთეს ის და ის არის ისეთი რომ მთელი უბანი იქ არის პოდების ფართობებს უძახიან, ვინც კი ჩამოდის სამუშაო წყალად არის. უკვე მეორე წელიწადია ვეღარ ხავს. ამას თქვენი ძალებით გააკეთეთ? ჩვენი ძალებით რა თქმა უნდა. მინდა დახმარება მარტო ხრეში და ეს შებენი მეტი არაფერი რომ შესაბამის პერიოდში მოიტანოს იქ არ გაგვიწევს მოტანა და კეთები დაწვეს. ბატონო ცემენტი ახლა 4 მეტროზე რომ ამოვაშენოთ კედელი, ესე იგი დაახლოებით ერთი 20 პაჭკა ცემენტი მოიყვანა. წინ რომ დაესხას პატარა დივიდეს ადამიანი ძალახია. საშინელ დღეში. მოაგვაროთ და აბულატორიის დავარ. მაშინ მოდიას გადა არა, არ ვკვდავ ჯერ რაფერს, უბრალოდ ვამბობ. თუ თქვათ ეს თანხა ამოვა კომისია, ამოვა არქიტექტორი და შეაფასებს. და შეიძლება დაждდეს ან ერთი ან მეორე. თუ თქვათ ეს თანხა ვერ გაწვდა ორივეს. მაშინ პირველ რიგში რომელი გავაკეთოთ, მაშინ ეს. შორს დადის ახლა აი დადის. ყველა უბანში რაღაცები გაკეთა. ჩვენ ჩამოთვალეთ რომ ეს ხო გაკეთა რაღაცა ზოგანო. პრეში შეიტანეს ზოგანო. ჯებირები და რა. ჩვენ უბანში საერთოდ არაფერი არ შემოსულა, არ გაკეთებულა დღემდე. ჩვენმა მოსახლეობამ ვინც იმ უბანში ვცხოვრობთ, ჩვენი სახსრები რაც შევძლებთ, გზა შევიყვანეთ თვითონ ჩვენი ფულით. და გზის ფულით, ტრანსპორტ ფულს ყველაფერი გადავხარეთ. ეხლა საჭიროებს ნაწილი რეაბილიტაციას და ზუსტად აგები ჩვენი სოფლის წარმომადგენელი იყო და ზუსტად 150 მეტრო მიწიან გზაზე დავდივართ. და რო გაწვინდება ზამთარში 150 მეტრის მოშორებით ტოვებთ მანქანებს გზაში. ახლა ზოგი შეიძლება ფიქრობს რომ ეს პირადი არის, მაგრამ აქ ცხოვრობს დაახლოებით 17 მოსახლე. რომელი უბანია? კაპანაძე დასაბეჭდის უბანი. ჩვენ დეკანოიძეები ვართ. ჩვენ გვესაჭიროება ამ გზის რატო არ შემაძუხეთ? მე რა თქმა ზუსტად იმას ვლაპარაკობთ რა, თუ თქვენ მოვილაპარაკებთ რომ ვაკეთებთ ან ბაღს, ან ამბულატორიას, ან ორივეს ერთად, მაშინ სალაპარაკო აღარაფერი აღარ ყოფილა. თუ ჩვენ ამ თანხებს ვანაწილებთ, ერთი წამი. თუ ჩვენ ვაკეთებთ ისე რომ ამ თანხებს ვანაწილებთ უბნების მიხედვით, მაშინ კი ბატონო, უბნების მიხედვით ვილაპარაკოთ, თქვენი პრობლემები ჩაგვაწერიეთ და ესე. ანუ თქვენ წვითავთ ახლა ამ. თუ გრებავთ უყაროთ კენჭი, უმრავლესობა რასაც გადაწყვიტავს, თუ გადაწყვიტავს იმ ამბულატორიას და ბაღს,
მაშინ აღარაფერია სალაპარაკო. შემდეგი თანხა რო წამოვა, კიდე შევიკრიბოთ და მე კიდე დავსახოთ რას ვაკეთებ და სად ვაკეთებ. ეს არის აუცილებელი. ამაზე ტენჯისგან ამის ლაპარაკი არ შეიძლება. ყველა მიცავს ლაბას ხო? ერთი სიტყვა არა, მაგას კი არ ვარ. საუბრობ, ზები არ გეცდები. მე აქ რო ჩაიწერება, თუ გადაწყდება ეს ამბავი, ხო შეიძლება რომ ერთ შევიდე. აი, გეუბნები. ოჩი რეისი მარტო ამბიციან გზაზე დაგხვდება. თუ იმისთვის არის ეს ფული მიმართული გზებისთვის და საუბრო გზებისთვის იყო, მაშინ სულ სხვა საუბარი. მაგრამ ჩვენზეა გადაწყვეტილი. ზედ არ არის ნამყოფი. ამჯერად თუ ეს თანხები არ ყოფილის, რა იმედია მომავალში? აი ეს გითხარი. რომ ჩვენ საერთოდ არ დავაჩინოთ, აი გზის რეაბილიტაციაზე კი არ არის საუბარი. რეაბილიტაციას კიდე რაღაცას მოუხერხებთ, თუ კი გასარემონტებელია. მაგრამ გზას საერთოდ არ არსებობს, აი რასაც ამბობ. იქ საერთოდ არ არის რაღაც 200 მეტრო, 150 მეტრო. მაგრამ ახლა ამჯერად ეს თანხები თუ ამ ორ საკითხს ეყოფა, კი ბატონო, დანახმობა. მაგრამ ახლა ისიც გითხარი, რა იმედია მომავალში, რომ შემდეგი საწუხარი რაც ნახავს, შემდეგში გაგრძელდეს და გაკეთდეს, თუ კი არის ამის საკითხი და გქონდეს იმედი ჩვენ. მე გეტყვით ხა რა. შემდეგი თანხა აუცილებლად იქნება, მაგრამ როდის და რამდენი იქნება მე წინასწარ ვერ გეტყვით. ეხლა საუბრობდით რომ 500 მილიონი საერთაშორისო ფონდმა გამოყო კიდე გზების რეაბილიტაციისთვის მთელი საქართველოსთვის. აი ეს თანხები ეხლა ნაწილდება ამ დღეებში რაიონების მიხედვით, რომელ რაიონს რამდენი მიეცემა. როცა ეს თანხაც გამოიყოფა, როგორც ეხლა ამოვედით, ისევე მოვა თქვენთან, გეტყვით რამდენია თქვენ სოფელზე გამოყოფილი და ზუსტად იგივენაირად დავსახავთ სად, რომელ უბანში, როგორ გავაკეთებ და რას გავაკეთებ. შესაძლებელია დაგვიბადოთ. აუცილებლად გზებისთვის ცალკე მოგეუბნებით 1.2 მილიონი გამოყო ინფორმაცია, მაგრამ 500 მილიონი იყოფა გზებისთვის მთელი საქართველოს მასშტაბით, ეს გადანაწილდება რაიონებზე და მოგეუბნებით ზუსტად ისევენაირად მოვალთ და გეტყვით თქვენ სოფელზეა გამოყოფილი ამდენი და რა გავაკეთოთ. თუ ჩვენ ახლა ვთანხმდებით იმაზე რომ ვაკეთებთ ამბულატორიას და ვაკეთებთ ბაღს, მაშინ ჩვენ რო ჩავალთ ახლა ხვალ დაგიკავშირდებით, ამოვა კომისია, რომელიც ნახავს ერთ ბაღსაც, ნახავს იმ ამბულატორიის შენობა, სადაც გინდა თქვენ რო გადაიტანოთ, შეფასდება ეს ყველაფერი, გაკეთდება პროექტი, ნახავთ რა დაждდება დაახლოებით თანხა რომ ვიცოდეთ, გეტყვით ჩვენ აგაგებიეთ ეს ყველაფერს და დავიწყოთ მაშინ ბაღის და ამბულატორიის გაკეთება. რომელიც აბსოლუტურად არის მარტო ეს სინები მართულებია მეტი არაფერი და თუ შეიძლება ჩვენი საფრთხე ოღონდ მოგვეცით იმის უფლება რომ მოვჭრათ იქვე მდინარისპირას მცენა ხე რომ დავხერხოთ ჩვენი საფრთხებით ისე და გავაკეთოთ ეს აუ ხო არ მოვითხოვთ ფიცარი გვინდა რომ დაიხერხო არ როგორ არა მაგას კი რასაც ფიცარი ხო მინდა კი, ფიცარი უნდა, მე იმას აბა დავხერხო. მოვჭით მდინარის პირზე არის საკმაოდ არის იმის საქმე. არის ხმელები. ფიცარი ვერ მოვჭით. ერთ შენობასაც ნახავს, მეორე შენობასაც შეფასდება, გაკეთდება პროექტი, თავარია რომ ექვემდებარებოდეს აღდგენას აი ეს ბაღის შენობა ხა. ჩვენ არც ბაღი რა საიდან მოიტანა, არ გვეთის მეურნეობაში იყო, მაშინ სოფელი საიდან მოიტანა ეს პროექტი. მე არ ვიცი, ორი ბაგნაერი ბაღია, ფინურად შეხურული და ასე შემდეგ, ბაღ იყო პატარა ბავშვებით იძინებდნენ მაგ და მაშინ იყო ნეტა და მე მგონი იქნება მატება ბავშვების, ძალიან ბევრი ბავშვები, დედები მეურნეობაში უნდა დასაქმებულიყო და ასე შემდეგ. მაგი მე მგონი კომისიას რო ამოა გვირჩევს და აგერ უსმენ. გვირჩევს რომ ერთი ჯგუფის, ნორმალური ჯგუფის ოთახი დაპროექტეს 20-25 ბავშვი რო ვიყვეს, მისი სამზარეულო და ასე შემდეგ. თორემ მაგ არის გექტარი. მაგ ბაღის 40,000 კი არა 140 არ ეღობა რომ დახურო და მე ვეღარ მოაწყო ეს ყველა გადაყრა არის თანხი ხო დაახლოებით რამდენ ბავშვზე ვაკეთებ ერთი ჯგუფი შენი 20 25 ასაგებია
ანუ საკმარისი იქნება 25 ბავშვი გაკეთდეს. იმის დაშლას გასაგებია. თუ ეგრე მივდივარ და ვაკეთებ 25 ბავშვი, დანარჩენი რაც ტერიტორია იქნება, ეს იქნება დასაგრევი აუცილებლად. ის იქნება დასაგრევი იმის მდგომარეობაში დატოვება არ შეიძლება. ვერ მოვკლა ესა თითქოსა ამ სკოლის ქვემო მოიცა მოუსმინო ამ სკოლის ქვემო რომელიც დღეს ბაღში დაიდო რომელიც არ დადეს საშუალებით არ არის ვერ დადეს სუბსიდი არის 50 თუ ერთი კარგი ორი ოთახი გაგეთე მაგრამ მაგის ნახევარი ფართის რომ დაიყურო და კეთილმოეწო საკმარისი იქნება რაც შეეხება ამბულატორიას ამ შენობაშია აი ხარი ყოფს ბიბლიოთეკა იყო ასეთ პანელებშია ეს სულ მიზერული თანხა დაჯდება და აუცილებელია მართლა ავარული მდგომარეობაშია ფინურ სტილზე დახურული ერთი 40 წლის წინანდელი ბინა აქვს ეს დაველაპარაკოთ რომ თვითონ რას მიქრობს ამ თემაზე რა მაინც პატარა